პანდემიის დაპაუზებული სახელოვნებო სფერო ეტაპობრივად ცხოვრების ჩვეულ რიტმს უბრუნდება. Რეგულაციების შემსუბუქებასთან ერთად საგამოფენო დარბაზი ვარლა ღონისძიებების ციკლს გეგმავს. Უკვე დაიმართა იუბილარ მხატვართა გამოფენა. 8 ივლისიდან 15 ივლისის ჩათვლით დაგეგმილია გრიგოლ ყურაშვილის პერსონალური გამოფენა. ღონისძიებები რეგულაციების დაცვით ჩატარდება. 2020 წელს გარეს სივრცეში ორჯერ მოახერხეთ, რომ ჩაგვეთარებინა გამოფენა მოგვეწყო. ყველა რეგულაციების დაცვით მივიღეთ საზოგადოება, საზოგადოებაც მონათრებული იყო, რა თქმა უნდა, რომ გამოფენა, ახალი ნამუშევრები, ჩვენს გულშემატკივრებს სურდა რო ეხილა და ჰქონდა ეხლა მაისის თვეში ჰქონდა გამოფენა იუბილარ მხატვართა, წლის იუბილარ მხატვართა ნამუშევრების გამოფენა. ძალიან საინტერესო გამოფენა არის. პერსონალური გამოფენა იქნება ივლისის თვეში, გრიგოლ ყურაშვილის გამოფენა.